50 წლის პოლიტიკოს ბრიფინგის დროს უეცრად განვითარდა მიოკარდიუმის ინფარქტისთვის დამახასიათებელი ტკივილი, რომელიც 3 საათს გაგრძელდა. რაზე მეტყვევს ელექტროკარდიოგრაფია და რას მოიმოქმედებით? როგორც ხედავთ, ამ ადამიანის გულის რითმი არის სინუსური, გული იკუშება სინუატრიული კვანძიდან გენერირებული იმპულსების მიხედვით. ვინაიდან ელექტროკარდიოგრაფიას დარეგისტრირდა დადებითი, უნიფორმული, ერთმანეთის მსგავსი პეკპილები ყოველი QRS კომპლექსის წინ შესაბამის განხრებში. მაგრამ ეს წინაგულოვანი კომპლექსები პარკუჭოვანი კომპლექსებისგან საკმაოდ მოშორებით მდებარეობს. ანუ პეკი ინტერვალი, რომელიც იზომება პეკპილის დასაწყისიდან QRS კომპლექსის დასაწყისამდე, აქ არის გაზრდილი. რაც იმას ნიშნავს, რომ ატრიოვენტრიკულური გამტარებლობა არის შენელებული და სინუატრიული კვანძიდან წარმოქმნილი იმპულსები პარკუჭებს ახსნებს დაყოვნებით. ესე იგი, პირველი ხარისხის ატრიოვენტრიკულური ბლოკადაა. როგორც გასწავლეთ, პირველი ხარისხის ატრიოვენტრიკულური ბლოკადის სამი ფორმა არსებობს: წინაგულოვანი, კვანძოვანი და დისტალური. დისტალური ფორმის დროს პარკუჭოვანი კომპლექსები არის დეფორმირებული და გახანგრძლივებული. მოცემულ შემთხვევაში კი ეს კომპლექსები არის ნორმალური, როგორც ფორმით, ასევე ხანგრძლივობით. ნორმალურია წინაგულოვანი პეკპილებიც. ამ ელექტროკარდიოგრაფიაზე ეკიუ ინტერვალის გახანგრძლივება გამოწვეული არის ეკიუ სეგმენტის ზრდით. ანუ ეკიუ ინტერვალი ზომება პეკპილის დასაწყისიდან QRS კომპლექსის დასაწყისამდე, ხოლო ეკიუ სეგმენტი პეკპილის ბოლოდან QRS კომპლექსის დასაწყისამდე. და ვინაიდან აქ ამ სეგმენტის გამოა გაზრდილი ეკიუ ინტერვალი, ამიტომაც პირველი ხარისხის ატრიოვენტრიკულური ბლოკადის კვანძოვანი ფორმაა. გულის ერთული ღერძი, რომელიც ფასდება პირველი, მეორე და მესამე ნახლების მიხედვით, ხედავთ, რომ არის ნორმალური, ვინაიდან გვაქვს დომინანტური ერგ-ების. ნორმალური გულის ერთული ღერძი ნიშნავს იმას, რომ გულში აგზნება ვრცელდება ზემოდან ქვემოთ, მარჯვნიდან მარცხნივ, უკიდან წინ და შიგნიდან გარეთ. გულმკერდის ვეპირველი ვემეორე, ანუ წგილისეულ და წინა, ანუ ვემესამე განხრაში, თქვენ ხედავთ ტეკბილების ინვერსიას. თუმცა ტეკბილების ინვერსია არ გვაქვს ვემეოთხე განხრაში. მოცემულ სამ განხრაში ასევე არ დარეგისტრირდა ქიუბილები. და პარკუჭოვანი კომპლექსების რეგისტრაცია დაიწყო ერგ-ების. ანუ აქ ტეკბილების ინვერსია ახავს მიოკარდიუმის ინფარქტს ქიუბილების გარეშე. ვინაიდან ტეკბილების ინვერსია არ ჰქონდა ვემეოთხე განხრაში, ამიტომაც ჩვენ ბოლომდე ვერ გამორიცხავთ ფილტვის არტერიის თრომბოემბოლიის სავარაუდო არსებობას. ამ ელექტროკარდიოგრაფიას არ არის საკმარისი ცვლილებები, რომ დავიწყოთ თრომბოლიზური თერაპია. თრომბოლიზური თერაპიის ზოგადად მიღებული კრიტერიუმებია ესე სეგმენტის ელევაცია, რაც აქ არ ჰქონდა, და ჰისის გონის მარცხენა ფეხის ბლოკადა. როგორც გასწავლეთ, ეს ბლოკადა ძირითადად გამოვლინდება გულის ერთული ღერძის მარცხენა გადახრით. თუმცა გულის ერთული ღერძი ნორმალური იყო. პირველი ხარისხის ატრიოვენტრიკულური ბლოკადა არ იწვევს რაიმე სერიოზულ სიმპტომებს და არც მკურნალობა საჭიროებს. თუმცა საჭირო არის ელექტროკარდიოგრაფიის მონიტორინგი, რომ არ გამოგვეპაროს უფრო მაღალი ხარისხის, ანუ მეორე ან მესამე ხარისხის ატრიოვენტრიკულური ბლოკადები. საერთოდ პირველი ხარისხის ატრიოვენტრიკულურ ბლოკადას იწვევს მედიკამენტები, მაგალითად კალციუმის არხების ბლოკატორები, დიგოქსინი, ამიოდარონი, მიტრალური ან აორტული სარკლების კალცინოზი, ინფექციური დაავადებები, მაგალითად ინფექციური ენდოკარდიტის, დიფთერიის, რევმატიზმის, ჩაგასის დაავადების, ლაიმის, ბორელიოზის, ტუბერკულოზის სახით, ასევე სისტემური კოლაგენოზები, რევმატოიდული ართრიტის, სისტემური წითელი მღვიმის, ან სკლეროდერმის სახით. იშვიათად ინფილტრაციული დაავადებებიც, როგორებიცაა ამილოიდოზი ან სარკოიდოზი. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ელექტროკარდიოგრაფიაზე ასახული იყო მიოკარდიუმის წინა კედლის ინფარქტი ქიუკბილების გარეშე და პირველი ხარისხის ატრიოვენტრიკულური ბლოკადა მისი კვანძოვანი ფორმაა.